ჯერჯერობით უცნობია, რამ გამოიწვია ძლიერი ხანძარი ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე. დილით აგლაძის ქუჩაზე საწყობში ხის მასალა დაიწვა. ადგილზე 17 სახანძრო სამაშველო ჯგუფი მუშაობდა. განადგურებულია დაახლოებით 800 კვადრატული მეტრი ფართობი. ხანძრის შედეგად არავინ დაშავებულა. ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩენილ ხანძართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. უწყების ინფორმაციით ამჟამად შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. გაზღვეული არა ვარ. მაღაზიები ვაქვს, ინმეწარმები ვაქვს. ეს კერძო პირს ეკუთვნის. ჩვენ ვხდით თანხას ყოველთვიურად 900 ლარს. კაციშვილის ჩვენზე არ აგეს ფასობს. 8000, 10000, 15000 დოლარის ღირებულების სანოგები არის დამწვარი. რა თქმა უნდა, დაუდევრობის მიზეზია ბაზას არ როგორი. ელექტროენერგია ჩართული ამ დროს არ არის. ობიექტი დაცული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, დაცვას აქვს ჩაბარებული. შევხედოთ, დაიცვა. დაცულია ეგი? ხო, უნდა დაიცვან ეგი. მეორე ხანძარი არის, ადრე იყო ახლა ერთი კვირის წინ ვიდა იყო ზევიდან. კინებში და იმაში იყო, ახლა აქ გაჩნდა. არაფერი არ გაგვაჩინია სულები. და თავრობა რაღაცა მოგხედო. იწოდა დასაწყობებული ხის მასალა დაახლოებით 800 კვადრატულ მეტრზე. პირველივე სახანძრო სამაშველო ჯგუფების მოსვლისას იყო ღია ცეცხლი, გამოცხადა ხანძრის მაღალი ნომერი. იყო დიდი საშუალება იმის, რომ ხანძარი გავრცელებული იყო მთლიანად მთელ ტერიტორიაზე, გამომდინარე იქიდან დიდი რაოდენობით არის ადვილად წვადი მასალა. მაგრამ ხანძრის მაშველებმა იმოქმედეს ოპერატიულად, მოხდა ხანძრის დროული ლოკალიზება, ხდება ხელით გატანა ამ მასალის და პარალელურად დაქრობა. ასე რომ გავრცელების საშუალება არ არის. ელიავას ბაზრობაზე ხანძრის შედეგად დაზარალებულთა ნაწილი, რომელსაც საქონელი დაზღვეული არ ჰქონდა, დახმარებას ხელისუფლებას თხოვს. რაც შეეხება ხანძარს, ამ დროისთვის ლოკალიზებულია და სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. და რა ვითარება ახლა შემთხვევის ადგილზე, სალომე უერთაშვილი გვეტყვის. ეთუნა, ამ დროისთვის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოები, გარკვეული კერების ჩაქრობა. ადგილზე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით მუშაობენ 1000-მდე სახანძრო სამაშველო ჯგუფი. ასევე მათი ინფორმაციით დამწვარია 800-მდე კვადრატული მეტრი ჰექტის ფართობი ტერიტორიაზე. როგორც ცნობილია, მეწარმეების უმეტეს ნაწილს საკუთარი საქონელი დაზღვეული ჰქონდათ. მაგალითად, სადაზღვო კომპანია ალფას დირექტორი გვეუბნება, რომ 63 მეწარმეს ჰქონდა დაზღვეული აქ საქონელი. შესაბამისად, მას შემდეგ, რაც ზარალის დათვლა მოხდება, მათ ხელშეკრულებით გათვალისწინებული თანხა გადაეცემათ. ხოლო რაც შეეხება იმ მეწარმეებს, რომლებსაც დაზღვეული არ ჰქონდათ საკუთარი საქონელი, ისინი თხოვენ, რომ ხელისუფლებამ აუნაზღაუროს მათ ზარალი. ჯერჯერობით უცნობია, რა რაოდენობის ზარალი მიადგათ აქ მეწარმეებს, თუმცა მათი ინფორმაციით დამწვარია დაახლოებით 8000-დან 15000-მდე ლარის საქონელი. ასევე ჯერჯერობით უცნობი რჩება, თუ რამ გამოიწვია ხანძარი აგლაძის ქუჩაზე ხის სამქროში. მეწარმეების ინფორმაციით ეს შეიძლება დაუდევრობის ბრალი ყოფილიყო. ორი ცეხი მქონდა, ორივე ცეხი დამწვარი არის. აბსოლუტურად სულ განადგურებულია ყველაფერი. თავი ჩარხ დანადგარები მქონდა ორი, ისიც დამწვარია და თუ რამე მქონდა ცახში ყველაფერი დამწვარია და ზარალი ძალიან დიდია და ნახოთ რამდე სამინაზღაურებია. ნახოთ, ასე უცებ მოკლე დროში ამხელა ფართი არ არსებობს, რომ დამწვარიყო ეგ რაღაცაშია. საზღვაო კომპანია ალფაც და მისი უმაღლესი ხელმძღვანელობაც მოტივირებულია, რომ ყველა ის დანაკარგი, რაც ამ შემთხვევით დაუდგათ თვითეულ მათგანს, მაქსიმალურად ოპერატიულად აანაზღაუროს იმ ფარგლებში, რა თქმა უნდა, რაც შესაბამისი კონტრაქტით იყო გათვალისწინებული. ამ ბაზრობაზე ჩვენი ბენეფიცია არის 63 მეწარმეა და თვითონ თავად ბაზრობა, როგორც მეპატრონი ამ ბაზრობის, მისი ტერიტორიას დაზღვეულია თავისი პასუხისმგებლობით.
აგლაძის ქუჩაზე ეს არ არის პირველი ხანძარი, რომელიც გაჩნდა. წინაკვირას აქ რკინის საამქრო იწოდა, ხოლო დღეს ცეცხლი ხის საამქროს გაუჩნდა. ამ წუთებში, როგორც უკვე გითხარით, მიმდინარეობს ხანძრის ჩაქრობის სალიკვიდაციო სამუშაოები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი მომხდარზე უკვე დაიწყო გამოძიება. გამოძიება 182 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც ნივთის დაზიანებას ან განადგურებას ცეცხლის წაკიდებით გულისხმობს.